გამარჯობათ. მე ვარ ემილი ციქარიშვილი. სწავლობას ლევი საჯარო სკოლის მეორე კლასში. მე დღეს აგიკითხავთ ნინო შარაშენიძის მოთხრობას. გაპუტული თუ გაპუტული. ერთ დღეს პატარა ანა დიდ მაგიდასთან დიდ სკამზე დაჯდა. ხელები მაგიდაზე დააწყო თავი დახარა და თქვა გაბუტული ვარ მე. შემოვიდა დედა. რაო ანა, რა მოგივიდა? გაბუტული ვარ მე. რატომ პატარა? ანა არაფერს ამბობს. აბა, როგორ უნდა აუხსნას თუ გაბუტულია? ოთახში ხან ვინ შემოვიდა, ხან ვინ? ბებია, ბაბუა, მამა, ყველა ერთ რამეს ეკითხებოდა ანას. რაო ანა, რა მოხდა? რამ გააბრაზა ანა? ო, ვინ აწყენინა ანასო? ანა კი სხვას არაფერს ამბობს, მხოლოდ ამას იმეორებს: გაბუტული ვარ მე. უცებ დედა ანასკენ დაიხარა. კარგად შეათვალიერა და უთხრა: გაბუტულიო? აბა მაჩვენე, მოდი ნახოთ თმები, არ გაქვს გაბუტული? წარბები ადგილზეა, ლამაზი წამწამები ხომ გაქვს და გაქვს. აბა გაბუტული, როგორ ხარ? ანა გაოცებული უყურებს დედას. მე გაბუტული ვარ, მე გაბუტული ვარ. რაო, კარგად არ მესმის, გაბუტულიო? ანა სიცილია უტყდა: გაბუტული, გაბუტული, შესახა ხითხითით. აა, წაეთამაშა დედა: გაბუტული, გაბუტული. ახლა ორივეს აუტყდა სიცილი. იცინის დედაც, იცინის ანაც. აი სულ ასე თამაშობდნენ სიტყვებით.